ეს, იმიტომ რომ ყველა აი ამ პიროვნებებმა, ამ დიდმა ადამიანებმა რაღაც თქვენ როგორც ხელოვანის ჩამოყალიბებაში ძალიან დიდი როლი ითამაშეს. რასაკვირველია და აგრეთვე ედმუნდ კალანდაძე, ტიმ მაერისთავი. ამ ხალხთან მე მუდმივი კავშირი მაქვს და ვცდილობ რომ ვისწავლო მაგათ. ან დღესაც ესე იგი? დღესაც, რასაკვირველია. დღესაც. დღესდღეობით ფერწერაში მუშაო? კი, კი. თავარი ჩემთვის ფერწერა. ა, მაინც ათვლის ესე იგი? რასაკვირველია. ფილმსაც რომელსაც ვიღებ, როგორც მხატვარი ისე ვიღებ, აი თქვენ ნახავთ ალბათ. საინტერესოა. თქვენ თქვენი პირველი ფილმი არის ესეთი ეროტიკული ჟანრის, ხო? იცით რა არის, აი რამდენასაც მე შეარქვეს ეროტიკა, იმიტომ რომ შიშველი შეულია ბევრი თქოს. ხშირად გამოყენებული კადრში, მაგრამ რატო არის ეროტიკა თუ მშვენიერი გოგო? არა, პრინციპში ახლა ეროტიკა არის გადაღებული კლასიკური მუსიკა და დებულიზეთ. მე მაგალითად გონია რომ ეს მე ვეტრფი მშვენიერებას. რა თქმა უნდა. უბრალოდ ეთყობა ჩვენი მაყურებელი ხშირად აი რაღაც გაიგივებას აკეთებს ეროტიკას და სიტყვაზე პორნოს შორის ზვარს ვერ ხედავს, ალბათ ამის ბრალიც არის. ალბათ. ცოტა გვიჭირს ახლის. და აი მაინც რამ განაპირობა რომ აი ახლა თავისთავად ახლა ფილმის გადაღება მოითხოვს რაღაც გარკვეულ თანხებს, ენერგიას და ასე შემდეგ. რო გითხრათ არ დაიჯერებთ. გაელვება მე გადავიღე აბსოლუტურად. Ну, რაღაც აი 100 ლარი თუ დაგვეხარჯა რა. მართლა? აბსოლუტურად ენთუზიაზმი. ესე იგი, დიდი მადლობა მზია მაღლაკელიძეს, ლიკა ქავჟარაძეს, მთელ გადამღებ ჯგუფს, მანანანთელიძეს, იყო დიზაინერი. ბევრი ხალხი მეშინია, ხა ვინმე არ გამომრჩეს.